ექსილამაზე დროსთან ერთად წარმავალი დაბერდები და დაეთყობა თვალებს სიმორცხვე სხვა რომ გიყვარდეს დავიჯერო მოთუ ვალია სხვა რომ გიყვარდეს ამისათვის გინდა სიცოცხლე წარმავალია ყველაფერი ჩემთვის კი არა ახლაც რომ გითხრა მიყვარხარ თქო ხომ მომიშორე და როცა წლები სითეთრისკენ უფრო რეწავა დაფიქრდები და ისევ მე მომინდო ახალგაზრდობა დროსთან ერთად ისე გაქრება ვიცი უთუო დიდარდება და უნდა იცოდე ჩემს მაგიერად თუ კი ვინმე ქმარი გახდება შეგუები მაგრამ მასშიც გამომიგონე